რაც ავტომატურ რეჟიმში მუდმივად მუშაობს. ეს არ ხდება ახლა ბოლო ერთი თვე, ამას აკეთებენ უკვე ძალიან დიდი ხანია. 2014 წლიდან ეს სისტემა მუშაობს. საქართველოს 2017 წლიდან შეუერთდა კომპანიას და პარტნიორები ჯგუფი როგორც კი ოდნავ უკვე გადავედით იმ საფეხურზე, რომ შეგვიძლია დამოკიდებულად გემუშავა, იქიდან ვებინარებს სულ ვატარებთ. არ იყო მაშინ პანდემია, არ იყო ასეთი მდგომარეობა, მაგრამ ვებინარები ონლაინ რეჟიმში კომპანიას სხვადასხვა ენაზე ყოველთვის ჰქონდა. ეს იმაზე მეტყველებს მეგობრებო, რომ სისტემატიურობა, რომელიც აქვს კომპანიას, გაწონასწორებული მდგომარეობა, წინსვლის ახალი ნაბიჯები და კიდევ და კიდევ სიახლეებს ამატებენ სისტემატიურად, ეს ნიშნავს, რომ იდეოლოგია აქვს ძალიან ძლიერი, სისტემა აქვს ძალიან ძლიერი, მიზანი დასახულია და ყველაფერი მიდის იმისკენ, რომ წარმატება მოვიპოვოთ. ასე რომ ასე. ძალიან ძვირფას და საინტერესო კომპანიაში მოხდით, ვინც ხართ ახლები და გექნებათ უდიდესი მხარდაჭერა ჩვენგან, ვინც ამ სისტემას ხელმძღვანელობთ. საქართველოს ყავს ასევე ლიდერთა საბჭო, რომელიც ჩართულია აი ამ პროცესებში. მე თვითონ გახლავართ რეგიონალური განვითარების კურატორი და ამ ტრენინგებს პირადად მე ვატარებ ხოლმე ახლებისათვის. დღესაც მე მინდა ისეთი თემა წავიყაროთ, რომელიც ნამდვილად ყველა საინტერესებს, ყველა საინტერესებს იმ კუთხით, რომ არის პირველი ნაბიჯები ახლებისათვის. ახლა ჩაგირთავთ სლაიდებს და დავიწყოთ მუშაობა, ხო? იახ, ახლა მე ერთი წუთით მეგობრებო. აი ასე. ჩვენი სამუშაო ფორმატი ითვალისწინებს პირველ ნაბიჯებს. საერთოდ ამისთვის არის გაკეთებული, რომ ახალ ადამიანს თუ მაგალითად მისი სპონსორი არ არის აქტიური და არის ცოტა პასიური მდგომარეობაში. არიან ადამიანები, მხოლოდ ინვესტიციებს აკეთებენ, აქვთ თავიანთი საქმიანობა და ასე ვთქვათ, დიდ ყურადღებას არ გამოიჩენენ ხოლმე თავისი ახალი პარტნიორების მიმართ. აი ეს სისტემა ყველაფერი რაც არის შექმნილი, მეგობრებო, პრობლემას, არანაირ პრობლემას არ შეუქმნის არავის, თუ ვინმეს უნდა რომ პარტნიორული პროგრამით დაინტერესდეს. თქვენ ამაში ძალიან ბევრი ბერკეტი გაქვთ და ძალიან ბევრი ინსტრუმენტი. ძალიან ბევრი ადამიანი გყავთ, რომელიც ხარს დაგიჭერთ მოგეხმარებათ წინსვლაში, ნაბიჯების გადათქმაში. გასწავლით ყველაფერს. ამის იქეთ კიდე, რასაც კომპანია აკეთებს, არიან ადამიანების ძალიან სედუზური ჯგუფი, რომელიც ამაზე მუშაობს. და თქვენ ყოველთვის გეყოლებათ, ასე ვთქვათ, თანამშრომელი, პარტნიორი, მხარდამჭერი, რომელიც მოგეხმარებათ ნებისმიერ საკითხში, ხო? ამიტომ იყავით ყურადღებით და ჩვენ ყოველთვის მოგეხმარებით. აი ასე პირველი ნაბიჯები, რომელიც იწყება მაგალითად ახალ ადამიანთან შეხვედრით და საუბრით, არის ელემენტარულ საკითხებზე. ელემენტარულ საკითხებზე, ხო? პირველი ნაბიჯი, აი მაგალითად, ჯერ სანამ ახალი ვართ და სანამ არ ვიცით, რა შეიძლება, რა შესაძლებლობების არის Skyward Community, არ ვიცით ჯერ რა შეიძლება, რომ თქვენ ამ კომპანიამ გაგიკეთოთ, რამხელა სიამონება მოგცეთ, რამხელა სიხარული მოგანიჭოთ, როგორი ფინანსური მხარდაჭერა და კეთილდღეობა მოგიტანოთ. ჯერ ეს არ იცის ახალმა ნამდვილად. ამიტომ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანს თქვენ რომ გააკეთეთ ნაბიჯი ინვესტიციის და ნამდვილად გინდოდათ ეს გაგიკეთებინათ თქვენი გადაწყვეტილებით, პირველი რასაც აკეთებთ, თქვენს გადაწყვეტილებას სხვას უამბობთ. არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის ოჯახის წევრი, ახლობელი, მეგობარი თუ ვინც არ უნდა იყოს. ხშირად იციან ხოლმე ახლება ასეთი რამის თქმა. აი ხო მაგალითად დაიწყეთ ჩვენ პროფესიონალური ტრენინგები აქტიური პარტნიორებისათვის და გასაუბრებისას პირადად მითხრეს ჩვენმა ახალმა პარტნიორებმა, რომ მე მინდა დეტალურად გავერკვიო კომპანიის მუშაობაში. მე მინდა რომ ვიცოდე როგორ მივიღებ სარგებელს. მე მინდა ვიცოდე რომ ვისწავლო რაღაც ცოტა მეტი, რომ შევძლო ადამიანის დაპატიჟება. აი ეს მინდოდა თქვენთვის მეტყვენა. ახეთ საერთოდ არ არის საჭირო ველოდოთ იმას რაღაცა ვისწავლოთ. როდესაც ელემენტარული ნაბიჯები შეუძლია აი ასეთი პარასკევის ტრენინგმა თქვენ გიკარნახოთ, რა შეიძლება გააკეთოთ. თუმცა ადამიანური ურთიერთობებიც არსებობს, რომლითაც მაგალითად არავინ არ არის ჩვენთან შეზღუდული, ხო? ყველა გვიცნობს, ვინც მითუმეტეს ხდება ჩვენს კომპანიაში და არის ინვესტორი, იციან ჩვენი კონტაქტები, ტელეფონები, გვაქვს ჩათი, სადაც ყველა ერთიანად
არის შემოყვანილი ახალი ძველის და თუნდაც იმ Skype-ის ჩატში შეგვიძლიათ კითხვა დაწეროთ, ტელეფონი მოითხოვოთ კომპეტენტური ადამიანის და ასე შემდეგ. მოკლედ, კომუნიკაციების სამყაროა, მეგობრებო, ონლაინ რეჟიმშია აბსოლუტურად ყველა. არანაირი ბარიერი დღეს აღარ არსებობს. კარგი იყო თუ ცუდი იყო ეს მდგომარეობა, რა ზოგადად დღეს მსოფლიოში არის, არავინ არ იცის, მაგრამ ზოგადად განვითარებისთვის, აი ამ ვირტუალურ სივრცეში ამ ყველაფრის გადატანისათვის ნამდვილად კარგი საქმე გავაკეთეთ ამ კუთხით, რომ მივეჩვიეთ ამას, გავიმარტივეთ, შევამცირეთ მანძილი ოფისებში და სასიარულოთ, ასე ვთქვათ, ფიზიკურ შეხვედრები აღარ გვაქვს. კი, ეს არ არის კარგი, კარგი არ ურთიერთობები იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის რაღაც ბევრი პლუსი ამაში, ну, არის რაღაცა, რაც ქართველებს მაინც ძალიან გვჭირდება და ურთიერთობები გვინდა. ხო, თავი ის არის, რომ საქმეს, ბიზნეს და ჩვენს ორგანიზაციას, აი კონკრეტულად ჩვენ საქმიანობა, ჩვენ პლატფორმა Skyward.com-ის ნამდვილად შეესაბამება აი სიტუაცია, რაც რა კუთხითაც ჩვენ დღეს ვმუშაობთ. ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვირტუალური პროდუქტი გვაქვს, როგორც იცით, ეს არ არის პროდუქტი, რომელიც ბანდეროლით, ასე ვთქვათ, შეიძლება სახში მოგიტანონ, ან ვთქვათ, უნდა წახვიდეთ სადმე ოფისში და პროდუქტი შეიძინოთ. არაფერი ამის მაგალი ჩვენ პროდუქტს არ ჭირდება. ეს არის ანატოლი იუნიცკის 32%-დან აღებული სააქციო პაკეტები, რომელსაც ჩვენ ვიძენთ პლატფორმიდან და ყველაფერს ვირტუალურ რეჟიმში ვაფორმებთ. ამ პლატფორმაზე ვაფორმებთ რეგისტრაციას, რეესტრის რეგისტრაციას და ყველაფერს აბსოლუტურად. ამიტომ შესაბამისობაში მოведით ჩვენ ბიზნესსა და ჩვენ პროექტთან, ჩვენ პლატფორმასთან, რატომღაც აი ესე მოხდა, ხო? თუმცა ჩვენ გვაქვს გამოცდილება ფიზიკურად, როდესაც ოფისებიც გავაკეთეთ და მუშაობთ. ესეც იყო ძალიან საინტერესო, ალბათ კიდე გვექნება ეს ღონისძიებები, აუცილებელი იყო ურთიერთობებისთვის, გუნდის შექმნისთვის, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს და ალბათ ჩვენ ამ ონლაინს სუნთლიანთ ონლაინში არ დავტოვებთ, გადავალთ ალბათ ასეთ ონლაინ ღონისძიებებზე და აღვადგენთ ამ ურთიერთობებს შეძლების დაგვარად და რა თქმა უნდა ამ წესების დაცვით და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ყველაზე კარგად და ყველაზე ეფექტურად გამოვიდა მაინც ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით აი ეს ონლაინ რეჟიმი და სწორედ ამაზე დავიწყე წელს საუბარი, რომ ადამიანს სულ არ ჭირდება თავიდანვე პირველი დღის მოსულ ადამიანს იცოდეს რაღაცა სუპერ პრეზენტაცია, რომელზედაც ილაპარაკებს და ადამიანებს დაინტერესებს. არ არის ეს საჭირო, იმიტომ რომ აქვს ძალიან დიდი მასალა კომპანიას, აქვს ძალიან ბევრი ინსტრუმენტი ამისათვის, რომ გამომარტივოს ნებისმიერ ადამიანს ინფორმაციის გადატანა მეგობართან, ახლობელთან თუ ვისთან შეიძლება რომ ეს იყოს. ბოლო პერიოდში ჰქონდა შეხება აუდიტორიასთან და ასეთი აზრი მოვისმინე ადამიანისგან, რომ მე საერთოდ არ ვაპირებ ვინმეს გავაგებინო რომ აქ ვარ. საერთოდ არ ვაპირებ ინვესტიცია რომ გავაკეთე ეს ვინმეს გავაგებინო. Ну ეს არის მისი გადაწყვეტილება. თუმცა ასეთი ადამიანები ბოლო ხანებში ძალიან იშვიათად შემხვედრია მე პირადად, ძალიან იშვიათად, იმიტომ რომ ყველა არის ასე ვთქვათ აღტკინებული და მონდომებული, რომ ჩვენი პროექტის შესახებ ძალიან ბევრმა გაიგოს. იმიტომ რომ ეს არის უკვე რეალური, ეს უკვე რეალურად შენდება, ეს არის ჩვენი ხვალინდელი დღე, ეს არის 21 საუკუნის ინოვაცია. ყველანაირი განვითარება მიდის სწორედ ასეთ კომპანიებში, სადაც ინოვაციები და ახალი ტექნოლოგიებია და დღეს თუ კი მსოფლიო დონეზე გეუბნებით ამას მთელი პასუხისგებლობით. ადამიანები, ვისაც უნდა ფულის ინვესტიცია გააკეთონ, თანხების ინვესტიცია გააკეთონ რაიმე პროექტში, და აქვს გეგმაში არიან ასეთი კატეგორიის ბიზნესფეროს წარმომადგენლები და თუნდაც ჩვეულებრივი ადამიანები თვითონ ამბობენ ამას და აცხადებენ. დღეს ფინანსების მობილიზება და ინვესტიცია შეიძლება მხოლოდ ისეთ სიახლეში, რომელიც გუშინდელი არ არის და დღეს არ არსებობს. აი ისეთ რამეში, ეს ისეთი რამე არის ახალი ტექნოლოგიები, სიახლეები, რომლითაც ჩვენ მუშაობთ დღეს. აი ეს ინსტრუმენტები, რაც ჩვენ გვაქვს, მეგობრებო, ეს არის ყველაფერი ძალიან მოთხოვნადი დღევანდელ დღეს. და თუ ვინმეს ეს ან არ უნდა მიიღოს, ან არ იცის, ეს არის მისი გადაწყვეტილება. კი ბატონო, ვისაც არ უნდა ამას მოიტყოს, მაგრამ ვისაც უნდა რომ ჩვენ შესახებ, ჩვენი კომპანიის შესახებ, ამ ინოვაციების შესახებ, სიახლეების, პერსპექტივების, განვითარების შესახებ ამბავი იცოდეს თვითონ და მისცეს ეს ინფორმაცია სხვას, დღეს მხოლოდ იმათვის ვისაუბრებ, ხო? ასე რომ ასე. ესე იგი, ახალ ადამიანს, მეგობრებო, როგორც ვთქვით, ბევრი ცოდნა არ ჭირდება. ელემენტარულად შეიძლება ადამიანს
შეეხმიორა და უთხარ რომ არსებობს ესეთი ახალი პროექტი. Ეს არის პროექტი, რომელიც აი ამ თემაზე მუშაობს, ახალ ტექნოლოგიებზე და ახალ სატრანსპორტო სისტემებზე. Ამის შესახებ მე შენ შემიძლია მოგცე ინფორმაცია. Ამის შესახებ მე შემიძლია გამოგეგზავნო ვიდეო მასალა, შემიძლია დაგვაპატიჟო ვებინარზე, პრეზენტაციას უგულისხმობ, ხო? Да, раз это тренинг, за учебу презентация, за шегизлият, убрал тут хату, шемоги, он зумшит, а гихсни, а масса шега ходит, компетент урадавец, абсолютно урад, не бисмери варианты, арис, мусаргевич, он сит, не бисмери варианты, шегизлият, кому и кайот. Тапати жот, шехой дразе, чуентан онлайн ши, садат арчиш, дева кадат, гилева, да, се шендек, да, транспорти, хо, шестава зот, видео масала, შესთავაზოთ ბმული, რომლითაც მასალასაც გაეცნობა და რეგისტრაციასაც გაიგებს და შემდეგ უკვე პლატფორმაზე ექსკურსიას ჩაუტარებთ. შესთავაზოთ ვებინარი, სადაც ზის ცოცხალი ადამიანი ასეთ ეთერში მიროპოლისის პლატფორმაზე და ლაპარაკობს იმ სიახლეებზე და იმ ტექნოლოგიებზე და იმ ახალ პროექტებზე და განვითარებაზე, რაც ჩვენ კომპანიასთან არის დაკავშირებული. მოისმეს 40 წუთი, კი ბატონო, მან უკვე იცის ყველაფერი ამის შესახებ. Კითხვა პასუხის რეჟიმისთვის, აი ეს არის მეორე ნაბიჯი, რაც ადას ახლა მე ვლაპარაკობ მეგობრებო, ხო? Კითხვა პასუხის რეჟიმისთვის და იმისათვის, რომ ამ ადამიანთან გავარკვიოთ, რა გაიგო, რა ვერ გაიგო, რა კითხვა დაებადა, რისი სურვილი გაუჩნდა და ასე შემდეგ, ამისათვის ვაკეთებთ ერთ კონტაქტს კიდევ. ეს ერთი კონტაქტი არის მესამე ნაბიჯი, რომელშიც ვადგენთ შეხვედრა ურჩევნია ამ ადამიანს. Онлайн იქნება თუ ფიზიკურად იქნება მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ ვართ მზად ყველანაირი შეხვედრისთვის. Და გავარკვევთ მის დამოკიდებულებას ამ ყველაფერთან. Და ერთი შეხვედრა კიდევ ერთი შეხვედრა შედგება. ფაქტიურად ჩვენ პირველ ზარზე ეს იქნება ზარი თუ პირადი დაბადება, ხო? პირველ კონტაქტი დავარქვათ, ხო? კონტაქტი თქვენ ამოერჩიეთ როგორი იქნება. პირველ კონტაქტზე ვეუბნებით მხოლოდ იმას, რაც არსებობს. Ჩვენ ამის ცოდნა არ გვჭირდება, აი ვარ სულიად ახალი. თქვენ არ მოგეთხოვებათ არანაირი სწავლა და ცოდნა ნამდვილად. Შემდეგ გაძლევთ მასალებს, შემდეგ შეხვედრაზე, აქ უკვე მასალები, როდესაც ადამიანს ნანახია, აქ უკვე შეხვედრა შედგება და ამ შეხვედრაზე ვისაუბრებთ ყველანაირ თემაზე, რაც აინტერესებს ჩვენს კლიენტს. მეოთხე შეხვედრაზე მოდიან ის კლიენტები, ადამიანები, რომლებიც უკვე არიან დაინტერესებული დეტალებით, საიდან მექნება შემოსავალი. როგორ გავაკეთო რეგისტრაცია, როგორ გავაკეთო გადარიცხვა, ხო? Და საერთოდ როგორ ჩავერთო ამ სისტემაში, როგორ მივიღო მონაწილეობა ამ პროექტში. აი ეს მეოთხე ნაბიჯი არის უკვე მათი. თუ აი ასეთი სვლით 4 საფეხურიან, ასე ვთქვათ, 4 საფეხურიან საქმიან შეხვედრებს ჩავატარებთ, ხო? მაშინ იცოდეთ, რომ სტატისტიკურად მაგალითად ხუთი ასეთი შეხვედრიდან მე გეუბნებით, რომ სამი ან ორი იქნება უკვე კონტრაქტი კომპანიასთან, იქნება კონტრაქტი ამ ადამიანებს. აი ასეთი მარტივი ნაბიჯებით შეგვიძლია რომ გადავინაცვლოთ, მეგობრებო, წინ წავიდეთ, ხო? შემდეგ, როდესაც ეს ახალი პარტნიორი, აი დღეს არიან ახალი პარტნიორები, სულ 7 ნაბიჯი გვაქვს გასაკეთებელი მასთან. აუცილებლად უნდა გავარკვიოთ ახალ პარტნიორთან მისი მიზნები. ამ მიზნების გარეშე, რა თქმა უნდა, სპონსორი არ მუშაობს, ხო? შემდეგ უნდა გავაკეთოთ სია ადამიანების რესურსები. ესე იგი, თუკი ჩვენ სანაცნობო წრეში არ გვინდა რომ ვინმეს ეს გავაგებინოთ, როგორც ერთ-ერთმა ქალბატონმა ბძანა, ხო, წინა შეხვედრაზე, არც ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ დღეს, მეგობრებო, კომპანიას აქვს უნიკალური სისტემა ლიდოგენერაციის. ეხლა განახლებულია ეს სისტემა და ძალიან ბევრი დაინტერესებული ადამიანი შემოდის თვითონ მოდის ჩვენთან სოციალური ქსელებიდან. არის რეკლამა გაკეთებული სოციალურ ქსელებში, რაც პანდემია დაიწყო, იქიდან გააკეთა. Ну, ერთი წელი გავიდა ფაქტურად, რაც ამით მუშაობს ამ სისტემით. Არის უნიკალური შედეგები ამასთან დაკავშირებით, მინდა გითხრა, ძალიან დიდი ინტერესია გამოწვეული, ძალიან დიდი საზოგადოება მოვიდა სოციალური ქსელებიდან. თელი ქვეყნები გაიხსნა, მეგობრებო. აი სულ რაღაც ერთი კვირის წინ იყო შეხვედრა ლათინო ამერიკის პარტნიორებისათვის ჩატარდა ეს და ინგლისურენოვანიც იყო და რუსულენოვანიც და აი ეს ქვეყნები და ეს საზოგადოება არის ონლაინ რეჟიმში შემოსული სოციალური ქსელებიდან.
და მთელი ქვეყნებია გახსნილი ახალი ქვეყნები, სადაც ადამიანები მუშაობასაც იწყებენ, კურატორებიც ხდებიან, ბრუნვებიც არის, ინვესტიციებს აკეთებენ და საკმაოდ დიდ ინვესტიციებს. აი მინდა გითხრათ, აღფრთოვანებული არის თვითონ კომპანიას და აი ამ პროგრამის ამუშავებით არიან, როგორ გითხრათ, ძალიან გახარებული და აღფრთოვანებული, იმიტომ რომ კომპანია სოციალურ ქსელებში რეკლამებს არ აკეთებდა, ამდენი წელი არ დაჭიროებია ეს. და აი დასაწყისში მე ვთქვი, რომ პანდემია რამდენად არის ცუდი თუ კარგი ეს სხვა საკითხია, მაგრამ ჩვენი კომპანიისთვის, მეგობრებო, იმდენი რაღაც შეიცვალა, ძალიან ბევრი პლუსები დაგვეწერა, სწორედ იმიტომ, რომ ონლაინ რეჟიმში გადავედით და ყველაფერი გამოვიყენეთ, ყველა ბერკეტი, სოციალური ქსელებიც, რეკლამაც და ყველა ბერკეტი, რაც შეიძლება შენ გააკეთო ონლაინ რეჟიმში, ყველაფერმა იმუშავა ჩვენზე, ყველაფერმა ჩვენზე იმუშავა. აი როგორც გინდათ გამიგეთ, აბსოლუტურად პასუხისგებლობით გეუბნებით ამას. სოციალური ქსელებიდან მოსულმა ადამიანებმა გახსნეს მთელი ქვეყნები. აი ისეთი კარგი შედეგებია, მეგობრებო, ეს მინდოდა მე თქვა თქვენთვის ძალიან, ხო? ამიტომ აი ამ მეორე ნაწილს, რასაც ნაცნობთა სია აწერია, ასეთი ძველებური ტერმინით, მეგობრებო, ამაზე ნუ მიაქცევთ ამას ყურადღებას. თუმცა, როდესაც სოციალური ქსელებიდან ინტერესდებიან ადამიანები და მოდიან ინვესტიციებს აკეთებენ და ამ დროს შენ მინიმუმ შენს უახლოეს მეგობრებს და ახლობლებს და შენ გარემოცას ამას არ აგებინებ, მე ვფიქრობ, საერთოდ დანაშაულია. ამერიკას და ევროპას არ აკლია არც ინვესტიციები, არც შემოსავალი და ასე ვთქვათ, არიან კარგად გარკვეული ამ საკითხებში და ქართველებს მაგალითად და საქართველოს ნამდვილად ჭირდება ესეთი პროექტი და ესეთი კომპანია, რომელიც მათ რეალიზაციას გაუკეთებს, რომელიც მათ განავითარებს, წინსვლას გაუკეთებს, პერსპექტივას დაუსახავს და ასე შემდეგ. ეს პროექტი, რომ დღეს ქართველებმა არ იცოდნენ და საქართველოს მოსახლეობამ არ იცოდეს, დანაშაულია, მეგობრებო. აი ნამდვილად გეუბნებით. ნამდვილად გეუბნებით, ნუ გაწირავთ ქვეყანას და ხალხს ამისათვის, რომ არ გააგებინოთ ეს ამბავი, რომ აქ არის ასეთი პერსპექტივა. შემდეგ აუცილებლად უნდა დაიგეგმოს დრო ადამიანთან, ვისთან ერთადაც, ვისაც უნდა ჩვენთან ერთად მუშაობა, უბრალოდ ასე ვთქვათ. ვასწავლოთ, როგორ უნდა დაპატიჟონ იგივე, რასაც ახლა მე ვაკეთებ, აი ამას აუხსნით ახალ ადამიანს და ხოლოდ შემდეგ ნახეთ, მეხუთე არის პრეზენტაცია. და ეს პრეზენტაციაც მინდა გითხრათ, თქვენს პლატფორმაზე რომ შეხვართ პარტნიორულ პროგრამაში, პრეზენტაცია იქ არის. სულ რომ არავინ გასწავლოთ პრეზენტაციის ჩატარება, არავინ მოგიყვეთ, არიან ესეთი ადამიანები, რომლებსაც თქვათ დარჩნენ უყურადღებოდ. ხო? ყველაფერი არის პლატფორმაზე, მაგრამ მაინც არ დარჩებით უყურადღებოდ, იმიტომ რომ სხვათა შორის მოსკოვში არის ოფისი, ტექნიკური ნაწილი ძალიან დიდი პროგრამისტების არის სწორედ მოსკოვში, ხო? იქიდან არის უზრუნველყოფილი სერვერი, რომელთან მუშაობს ჩვენი პლატფორმა. იქ არის განყოფილება, რომელიც პირდაპირ იმ ადამიანებს, რომლებიც შემოდიან კომპანიაში და ღნიშნავენ, რომ მომაქციეთ ყურადღება, რეგისტრაციის დროს ღნიშნავ ამას, რომ მოგაწოდონ ყველა ინფორმაცია. გირეკავენ ოფისიდან და გეკითხებიან, რამე ხომ არ გჭირდებათ. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ეს რა მომსახურეობაა, ვერ გეტყვით რა, იმდენად არის აბსოლუტურად გაფაციცებული ყურადღებიანი ყველა. ესეთი სამსახური ოფიციალურად არსებობს. ძალიანაც რო გინდოდეს მარტო დარჩე, მაინც იმდენი ყურადღება გაქვს სპონსორის გარეშეც, რომ თქვენ იმას ვერავინ ვერ ამბობ ჩვენთან, რომ მე მინდოდა და ყურადღება არავინ არ მომაქცია. ამას უბრალოდ ვერავინ ვერ იტყვის. იმდენად დიდია ყურადღების მომენტი ჩვენს კომპანიაში, თუ კომპანიისგან, თუ გუნდისგან, თუ ლიდერთა საბჭოსგან და თუ ზოგადად ყველა ინსტრუმენტი მაგაზე მუშაობს, რაც ჩვენს პლატფორმაზეა, მეგობრებო, და აი ეს მეექვსე ნაწილი, რაც აქ წერია, რომ ადამიანს ყურადღება უნდა მივაქციოთ და ასე ვთქვათ, ყველა კითხვაზე პასუხი გავცეთ, არ მივატოვოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ეს ყველაფერი მაგაზე მეტყველებს. თვითონ კომპანიაც მუშაობს ამაზე და ადამიანებიც, რა თქმა უნდა, ხო? და მასთან ერთად აუცილებლად ყველა საკითხი უნდა გავიაროთ, რაც მას აინტერესებს და აქვს ეს შეკითხვები, ან მას აქვს ეს შეკითხვები, ან მის ახლობლებს აქვს ასეთი შეკითხვები, მეგობრებო, ხო? ასე რომ ასე, შეგვიძლია ჩვენ ჩვენს ახალ პარტნიორთან ერთად დავგეგმოთ და დავსახოთ ერთად მიზნები. ეს მიზნები უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მოკლევადიანი პირველ რიგში, რომ იგრძნოს ახალმა პარტნიორმა, რომ ჩვენთან ყველაფერი სრულდება, ყველა მიზანი და ყველა ოცნება, თუ კი მას ჩვენთან დაკავშირებული მიზნები ექნება.
რომ ჩვენ ვაჩვენოთ, რა შეიძლება მან მიიღოს ერთ თვეში, რა შეიძლება ერთ კვირაში, რა შეიძლება ექვს თვეში, ერთ წელიწადში, ხუთ წელიწადში და ასე შემდეგ. აი ესენი ყველაფერი, ეს ყველაფერი იყო გაწერილი. ამ ადამიანთან დაკავშირებულ ყველა მონაცემებს მასაც ვაწერინებთ, მეგობრებო, აი ამ მიზნებს და ჩვენც ვიწერთ. ჩვენ არ გვაგვისტყოს, რომ ეს პარტნიორია, ვინც ვისაც ველაპარაკებით, ჩვენთან ერთად აკეთებს ამას და მან უნდა იცოდეს, რომ თქვენ ეს გახსოვთ. რომ მიეხმაროთ ამ ყველაფერში, ხო? ნუ ეს როგორც პირადი, ასე ვთქვათ, გზამკვლევი იქნებით მისი, ხო? რაც შეეხება მიზნებს, მიზნებში აქ მე გეტყოდით, რომ მიზნები ადამიანს ბევრნაირი აქვს, სხვადასხვა სახის ოჯახთან დაკავშირებული, პირად ცხოვრებასთან დაკავშირებული, თავის ბიზნესთან ან თავის სამსახურთან დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიზნებზე არ საუბრობთ, ჩვენ ველაპარაკებით მას მიზნებზე, რომელიც შეიძლება დასახოს ჩვენს კომპანიასთან დაკავშირებით. აი ამ მიზნებში აუცილებლად სპონსორის მოვალეობა არის ადამიანს გააგებინოს, რომ ჩვენთან არის სტატუსები და კვალიფიკაციები, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში, ალბათ 80%-ში ადამიანებში ეს შინაგანად არსებობს, რომ მან მიიღოს აღიარება იმაში, რა ნაბიჯებიც გააკეთა. ზოგიერთ ადამიანს ჭირდება, უბრალოდ რომ ინვესტორი გახდა, იმაზე ჭირდება, რომ ყოჩა გუთხრა. იცით, არის ასეთი დამოკიდებულების ხალხი. და თქვენ გასაუბრების დროს მასთან აუცილებლად შეატყობთ ამ ადამიანს, რა უფრო აინტერესებს, რა ტიპის ადამიანია, ამას გამოიკვლევთ და გაიგებთ, რა ჭირდება მას. მაგრამ ის, რომ ჩვენთან არსებობს სტატუსები და კვალიფიკაციები, ამის შესახებ აუცილებლად გააგებინეთ და აი ამ მიზნებში ჩააწერინეთ, იმიტომ რომ ის გადადგმული ნაბიჯი, ის დარიცხული ბონუსი, რომელიც მას დაერიცხება ინვესტიციების მოზიდვის შემდეგ, მოზიდვასთან დაკავშირებით, ხო, ეს ყველაფერი იმას განაპირობებს, რომ ის ხდება ლიდერი, მასტერი და ასე შემდეგ, ექსპერტი. და ეს ყველაფერი, რაზედაც ახლა ჩვენ საუბრობთ, ეს ყველაფერი არის კეთილდღეობისათვის, ფინანსური შემოსავლებისათვის, მეგობრებო. და რაც ყველაზე მთავარი და ძალიან მიყვარს ამ თემაზე საუბარი, მათ შეუძლიათ, ჩვენს ახალ პარტნიორებს შეუძლიათ კომპანიაში მოსვლისთანავე დაგეგმონ თავის მიზნებში ჩაწერონ და შექმნან გუნდი. რატომ არის კარგი გუნდის შექმნა ჩვენს კომპანიაში? იმიტომ არის, მეგობრებო, რომ როგორც არ უნდა გამიგო, დღეს ყველანი პარტნიორი ხართ აქ, ვინც ესწრებით, ხო, ახლებით და ძველებით. ჩვენს კომპანიაში მიზიდულობა ადამიანებისა არის ცოტა სხვა კატეგორიის. ეს არ არიან ჩვეულებრივი ადამიანები. აქ მოდიან პიროვნებები, რომლებიც არიან მეტნაკლებად გარკვეული ამ საკითხებში. მათ არ აქვთ ბარიერები ინვესტორის აზროვნებით იაზროვნონ. შეიძლება არ არიან ასეთი აზროვნებით, მაგრამ უნდათ რომ გახდნენ. აი ასეთი კატეგორიის ადამიანები, ასეთი მოაზროვნე ადამიანები მართლა სხვა დონეს მიეკუთვნებიან საზოგადოების და თუ კი აი ამ საზოგადოებიდან თქვენ შექმნით გუნდს, მერწმუნეთ, ძალიან ღირსეული გუნდი გეყოლებათ. ძალიან ღირსეული გუნდი. ამდენად ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ გუნდის შექმნაზეც იფიქროთ კონკრეტულად ჩვენ კომპანიაში. ხო? აი ასეთი სახით ვიწყებთ მუშაობას. რაც შეეხება ნაცნობთა სიაზე, ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ. ის რომ ვთქვათ, ვიზიტკები არის საჭირო და ინფორმაციის მიცემა დღეს ყველაფერი ონლაინშია და ამიტომ ამაზე ჩვენ არ გავამახვილებთ ყურადღებას, ხო? და არც იმაზე გავამახვილებთ ყურადღებას, საიდან შეიძლება მოიყაროთ ეს ხალხი. დღეს უამრავი ადამიანია დაინტერესებული ახალი შეთავაზებებით, მეგობრებო, და ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ თქვენს ოჯახში ამ თემაზე დაილაპარაკებთ და ყველაზე კარგ სტარტს და ყველაზე კარგ პრაქტიკას და ყველაზე კარგ გაკვეთილებს გაივლით თქვენ ოჯახის წევრებთან ერთად, კონკრეტულად აი ამ კომპანიის პრეზენტაციასა და ინვესტიციებთან დაკავშირებით. დრო აუცილებლად მნიშვნელოვანია და დასაგეგმია, ხო? მნიშვნელოვანია ძალიან. აქვე ჩვენ ვასწავლით ჩვენ ახალ პარტნიორებს, როგორ შექმნან თავისი ერთი კვირის გეგმა. ძალიან მომწონს აი ეს ცხრილი, სადაც საათობრივად ადამიანები ღნიშნავენ თავის დაკავებულობის მომენტებს. აი მაგალითად, დილის 8-ზე რითი ვარ დაკავებული, 9-ზე რითი, 10-ზე რითი. აი ეს ანკეტასავით უნდა შევავსოთ, რომ ჩვენ თავს უთხრათ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი დრო აი ამ ცხრილში, რომ დავინახავთ სარიელ უჯრებს. და მაშინ არ გვექნება სტრესი, არ შეგვეშინდება, რომ ჩვენ რაღაცას ვერ ვასწრებთ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ აი აქ, ხო, არის გამოკვეთილად გამოშდება ცარიელი უჯრები თეთრად, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი თავისუფალი დრო, მეგობრებო, ხო? ასეთი საინტერესო სამუშაო. რა თქმა უნდა, ჩვენ რა სამუშაოებსაც ვატარებთ, ყველაფერს ვიწერთ ყოველდღიურ ჩვენს ყოველდღიურ დღიურებში, აუცილებლად ვიწერთ.
და თუ კი ჩვენ ამ ყველა ნაბიჯებს რაზედაც ვილაპარაკეთ და თითქოს რთული ნამდვილად არაფერი არ არის, თითქოს კი არა ნამდვილად არ არის რთული, თუ ამას ჩვენ გავაკეთებთ სისტემატიურად, მეგობრებო, ნამდვილად გეუბნებით, რომ შედეგი აუცილებლად დადგება. აუცილებლად. რასაც ადამიანი სისტემატიურად აკეთებს, იმას შედეგი ნამდვილად მოაქვს. როგორ უნდა დავგეგმოთ დრო, როგორ ჩავატაროთ პირადი პრეზენტაციები, როგორ უნდა დავარეგისტროთ ახალი ადამიანები, როგორ უნდა დავპატიჟოთ ან ვებინარებზე, ან პრეზენტაციებზე, ან ტრენინგებზე, ხო? როგორ უნდა გავზარდოთ ჩვენ ორგანიზაციაში კლიენტთა რაოდენობა, ხო? და ასე შემდეგ, როგორ ვიმუშაოთ ადამიანებთან, როგორ ჩავთოთ სისტემაში, როგორ ავუხსნათ და ვასწავლოთ ჩვენ ახალ პარტნიორს მუშაობა და როგორ ვასწავლოთ პლატფორმაზე მოქმედებები, ასე ვთქვათ, ხო? აი ეს ყველაფერი, რაზედაც მე ვილაპარაკე, ელემენტარული ნაწილია, სადაც ახალ მოსულ პარტნიორს არ ჭირდება დიდი ცოდნა. ამისი, ვაიმე ახლა რა გავაკეთო, თუმცა მე მინდა რომ ვიმუშაო და მინდა რომ მქონდეს შედეგი ამ კომპანიაში. გამიგეთ? აქვე, როდესაც უკვე დაიწყებენ ჩვენთან ურთიერთობას, აქვე ვასწავლით, როგორ ეთიკურად უნდა ვილაპარაკონ ტელეფონზე, როგორ უნდა მიესალმონ, როგორ, აი ეს ყველაფერი შეუძლიათ სპონსორთან ერთად გააკეთოთ. თუ სპონსორი არის პასიური კიდევ ეცახი, შეგიძლიათ მიმართოთ ლიდერთა საბჭოს, სადაც ყველა არავინ არ დაგზარდებათ, გასწავლიან, როგორ შეიძლება ამის გაკეთება. მთავარია ადამიანმა მიიღოს გადაწყვეტილება და მას ჰქონდეს სურვილი ჩვენთან ერთად იმუშაოს ჩვენს ორგანიზაციაში, ხო? რა თქმა უნდა, ლაპარაკის მანერას ვასწავლით, როგორ უნდა ვილაპარაკოთ წნარად, შვიდად და გამოკვეთილი სიტყვებით, ხო? როგორ უნდა დავაცადოთ საუბარი კლიენტს, ვისაც ველაპარაკებით, ხო? როგორ უნდა მოусმინოთ მას? როგორ უნდა ვესაუბროთ, როგორ დავიწყოთ, როგორ დავამთავროთ საუბარი? ამას ყველაფერ ჩვენთან ასწავლიან, მეგობრებო. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა, როდესაც მაგალითად ადამიანთან ელექტრონული პოსტით თანამშრომლობთ, მოსწონ საქმიან ადამიანებთან ელექტრონული ფოსტა არის აბსოლუტურად მისაღები ნორმა და არა ვთქვათ მესენჯერში გაგზავნილი ინფორმაცია ან სადმე სხვაგან. ან ეკითხებით, სად გამოგიგზავნოთ ინფორმაცია, სად მოგაწოდოთ მასალები, მაგალითად, ხო? ამისათვის ახლა სპონსორთან ერთად ახალი პარტნიორები პრაქტიკასაც გადიან ხოლმე, ხო? მაგალითად, რა კითხვები შეიძლება დაუსვან ახალ პარტნიორს, როგორ შეიძლება ამ კითხვებზე ვუპასუხოთ, მაგალითად, ხო? კითხვებზე პასუხის რეჟიმიც ხშირად უნდა იყოს პარტნიორსა და სპონსორს შორის. თუმცა ჩვენ კვირაობით გვაქვს პრეზენტაცია, სადაც არის კითხვა-პასუხის რეჟიმში და ამ პრეზენტაციაზე თქვენ შეგიძლიათ, მეგობრებო, ყველა კითხვა-პასუხი ჩაიწეროთ და ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ ისწავლოთ, რა კითხვაზე რა პასუხი შეიძლება გასცეთ. მოკლედ, იმდენი დამხმარე გარემოა ჩვენთან, ბიზნეს გარემო, რომელიც მოგეხმარებათ, რომ თქვენ წინ წახვიდეთ და ნაბიჯები გადადგა, თუმცა მარტო მაინც არ ახართ, ხო? ვერ გეტყვით, ჩამონათვალიც საკმაოდ დიდი გვაქვს ამასთან დაკავშირებით, ხო? პირველი, რასაც მაგალითად პარტნიორებს ვასწავლით, ვასწავლით მოსმენას კლიენტების, პარტნიორების და ასე შემდეგ, ხო? როგორ უნდა აწარმოო საქმიანი შეხვედრა და მოლაპარაკება. აი ახლა გადიან სპეციალურ ტრენინგებზე ჩვენი პარტნიორთა ერთი ნაწილი მოლაპარაკებების ხელოვნებას, ხო, დამოკიდებულებების, ურთიერთობების მოლაპარაკებების ხელოვნებას გადიან და პირდაპირ ტრენინგები და სავარჯიშოები აქვს, პირდაპირ ონლაინ რეჟიმში გვაქვს ეს ტრენინგები, მეგობრებო, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ კომპანიაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოვიყურებოდეთ შესაბამისად, ეს იქნება ონლაინში თუ იქნება სადმე კაფეში შეხვედრა, არა აქვს მნიშვნელობა და აი ამ ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, მეგობრებო, ხო? და არსებობს კიდევ შაბლონური დაყენებული, ასე ვთქვათ, 7 ნაბიჯი, რომლიდანაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ არის 100%-იანი შედეგი, თუ კი ჩვენ აი ესეთი ნაბიჯებით ვივლით, ხო? მაგალითად, როგორ უნდა ვაჩვენოთ კლიენტს ინვესტიციები, როგორ უნდა აუხსნათ ჩვენი პროექტი, რანაირად უნდა აუხსნათ, ეს პირველია მაგალითად, პირველი ნაბიჯი, რომ კლიენტს ვაჩვენოთ ინვესტიციები, პროექტი აუხსნათ, ხო? როგორ უნდა აუხსნათ ადამიანს და მოუყვეთ, რომ ეს არის ინფორმაცია ისეთი კომპანიასთან დაკავშირებული ინფორმაციაზე ვლაპარაკობ, რომელიც არის უეჭველი, რომ ეს არის ნამდვილი ინფორმაცია. მხოლოდ ოფიციალურ საიტებზე შეგვიძლია ვაჩვენოთ. რაღაცა ახალს ჩვენ არ ვიგონებთ ახალ ველოსიპედებს, ხო? რა აინტერესებს კლიენტს უფრო მეტად უნდა გავარკვიოთ. ძირითადად რა აინტერესებს? ინვესტიციები და დივიდენდები, ურთიერთობა და ორგანიზაციის გაძლიერება, თუ რა აინტერესებს? აი ამის გამორკვევა აუცილებელია, ხო? უნდა ვიცოდეთ,
თქვათ, თუ აინტერესებს ინვესტიციები, კონკრეტულად რომელია პრიორიტეტული პაკეტი მისთვის, ამ კუთხით შეიძლება დალაპარაკება. თუ ინვესტიციები არ უნდა ვთქვათ, კონკრეტულად რა კუთხით უფრო უნდა განვითარება. ძალიან ბევრია ადამიანი ჩვენთან, რომელიც მოდის დაბალი ინვესტიციებით, მაგრამ ძალიან აქტიური პარტნიორები არიან ქმნიან ორგანიზაციებსთან. რა თქმა უნდა, ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ არასოდეს არ ვაკითხებით კლიენტს, რომელ პაკეტს აკეთებს და რა პაკეტს აკეთებს. არ ვეკითხებით. ეს არის მისი გადაწყვეტილება, მისი ნება და მან თვითონ უნდა გადაწყვიტოს. ეს ჩვენ ამაში არ ვერევით და არ ზედმეტ მოტივაციას არ უკეთებთ ამასთან დაკავშირებით. გამიგეთ? აი ასეთი დეტალები თითქოს ბევრი არ არის, მაგრამ მაინც არის ეს ისეთი დეტალები, რომელიც უნდა იცოდნენ ჩვენმა პარტნიორებმა, ხო? როგორი უნდა იყოს კომერციული საუბარი, მაგალითად, საქმიანი შეხვედრა როგორი უნდა იყოს, რა პრინციპებია საჭირო იმისათვის, რომ თქვენი საქმიანი შეხვედრა იყოს ეფექტური და შედეგიანი. მაგალითად, უნდა იყოს მოკლე, აუცილებლად უნდა იყოს კონკრეტული, არ უნდა იყოს ყველაფერს მოიცავდეს და ბოლოს არაფერს მოიცავდეს, ხო? უნდა მიხვდეთ და კითხოთ თქვენს სტუმარს კონკრეტულად რა მხარე უფრო აინტერესებს, ხო? თუ აინტერესებს ტექნოლოგიები, რატომ უნდა ველაპარაკოთ მასთან 10 და 20 წუთი ტექნოლოგიებზე? თუ აინტერესებს მაგალითად შემოსავალი, როგორ უნდა ველაპარაკოთ ამ ფინანსებზე და შემოსავალზე და როგორ ვაჩვენოთ მარკეტინგი ჩვენი კომპანიის და საერთოდ მაგალითად, ხო? არსებობს სტრუქტურა, რომელიც თანმიმდევრულად განსაზღვრავს თვითონ ნაბიჯ ადამიანის როდესაც მოდის ჩვენთან, ხო? როგორ უნდა შევქმნათ ნდობის ფაქტორი კლიენტთან? რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? რა კითხვები უნდა დავსვათ მაგალითად, ხო? როგორ უნდა მოусმინოთ კლიენტს, ხო? მე უნდა შევთავაზოთ ასევე რა გადაწყვეტილება უნდა რომ მიიღოს, რა კუთხით მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ხო? ამაზედაც უნდა ველაპარაკოთ და კითხვებიც უნდა დავუსვათ, ხო? რა მოთხოვნები აქვს ჩვენს კლიენტს, რა უნდა ზოგადად? ესე იგი ყველანაირად უნდა იყოთ ორიენტირებული იმაზე, თუ რა აინტერესებს ჩვენს სტუმარს, კლიენტს, ადამიანს, რომელიც მოვიდა და აინტერესებს ჩვენი საკითხები, ხო? როგორი კითხვები უნდა დავსვათ? დახურული თუ ღია? როგორ უნდა მივხვდეთ სად რა კითხვა უნდა დავსვათ? როგორ უნდა გავაკეთებინოთ რეგისტრაცია? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? და საერთოდ დასრულებას, მოლაპარაკების დასრულება რანაირად შეიძლება მოხდეს, როგორ დავასრულოთ ჩვენ ეს მოლაპარაკებები? უკეთ იმდენი საკითხები არის, მეგობრებო, რომ ძალიან ბევრ ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. მე ახლა ზოგადად მთლიანად მთელი პროგრამა გავიარე ასე ჩქარაჩქარა, რომ იცოდეს ადამიანმა ეს დეტალები ყველაფერი ჩვენთან ისწავლება. ჩვენ ხანდახან თითოეულ დეტალს უღრმავდებით და მხოლოდ იმაზე ვატარებთ ტრენინგებს, ან ზოგადად ყველაფერს გავდივართ, რომ ახალმა პარტნიორებმა იცოდნენ რა საკითხების შესწავლა შეიძლება ჩვენს კომპანიაში, როგორ შეიძლება ამის შესწავლა, რა მეთოდებია და ასე შემდეგ. ხო? სხვათა შორის, აქვე მინდა გითხრათ, რომ სანამ ადამიანი პარტნიორი გახდება, მანამდე აი ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ახლა ტრენინგზე ყვებით, ეს ტრენინგი არის პარტნიორებისათვის. მე მოგესალმებით, მიმაჩნია, რომ ასე ტრენინგებზე შეიძლება არაპარტნიორებიც იყვნენ, იმიტომ რომ ის ადამიანები მიხვდებიან და გაიგებენ ჩვენთან როგორი ძლიერი სისტემაა და აი ამ სისტემის ინტერესით მოვლენ და გააკეთებენ რეგისტრაციას. თუმცა რატომღაც ითვლება, რომ ეს ტრენინგები, დუპლიკაციის ტრენინგები არის მხოლოდ პარტნიორებისათვის. ყოველ შემთხვევაში მე მაგალითად უფლებას მივცემდი ჩემ თავს და ჩემს პარტნიორებს ვეტყოდი, რომ ადამიანი თუ კი გაიგებს რეგისტრაციას, ეს პარტნიორები, ნუ კლიენტია ჯერ, თუმცა პარტნიორი შეიძლება იყოს, ხო, შემოვიდნენ ამ ტრენინგებზე და უსმინონ. რატომ უნდა გააკეთოს ინვესტიცია? უნდა თუ არა რომ გააკეთოს მაგას გაარკვევს, იმასაც გაარკვევს, რატომ უნდა გააკეთოს და დაინახავს განვითარების გეგმას, რომელთაც შეუძლია რომ ისარგებლოს, ხო? მოგაცვალოთ. აი აქ, ესე იგი, იმდენად დეტალებში არის განხილული, მეგობრებო, თუ როგორ უნდა ვიმუშაოთ ჩვენ ახალ პარტნიორთან, იმდენად დეტალებში, რომ ნამდვილად კითხვა აღარ დარჩება ადამიანს, თუ კი ასეთი მეთოდით წავა წინ. მე აქ მინდა მოუწოდო ჩემ თავს უფლებას მივცემ ჩემს პარტნიორებს, ახლებს, რომ აი ეს ვებინარი, რომელსაც პარასკევობით ვატარებ ხოლმე მე, შეუძლიათ რომ გადმოქაჩონ თავის სმარტფონებზე და კონკრეტულად გაიარონ ეს საკითხები, რასაც მე აქვს ხსნი.
რომ მათ გაუმარტივდებათ თავის პარტნიორებთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ახლა ძალიან ბევრი ახალი პარტნიორი ყავს, მათი სპონსორებიც ახლები არიან და იმათი სპონსორებიც კიდევ. ჩვენ სისტემაში, ორგანიზაციაში არის სწორედ ესეთი, ასე ვთქვათ, აქტიური ფაზა, სადაც უახლები შემოვიდნენ, ტრენინგებზე კი არიან, მაგრამ აი ეს დეტალები, რაზედაც ჩვენ ლაპარაკობთ ახალ ადამიანებთან ურთიერთობის დროს, მათ რა უნდა ვასწავლოთ, ნამდვილად არის მნიშვნელოვანი და რომ იყოს თქვენთვის კომფორტული, ძალიან კარგი იქნება, დამიკავშირდით და მე ამ მასალას თქვენ მოგცემ. გქონდეთ სმარტფონებზე ეს მასალა, რა არის მერე უნდა უხსნათ ადამიანს, როგორ უნდა ასწავლო დაპატიჟება, როგორ გასცე კითხვებზე პასუხი, ხო? და ასე შემდეგ. ეს არის ისეთი დეტალები, რომლის შესახებაც ზეპირად ეს აზრად არ მოგივა, რომ გააკეთო შენ ახალ პარტნიორთან და როდესაც ეს გეგმა გაქვს და მით უმეტეს თუ ტელეფონში გაქვს ეს გეგმა, ხო? ძალიან გიმარტივებს თვითონ ნაბიჯს შენ ახალ პარტნიორთან, ხო? აუცილებელია კიდევ რომ კონდეს განწყობა ადამიანს, როდესაც მუშაობ ამ თემაზე. განწყობა, როდესაც ელაპარაკები ადამიანებს ამ თემაზე. ეს განწყობა უცებად ემოციური და პოზიტიური და ენერგიული უნდა იყოს, რა თქმა უნდა. არ უნდა იყოს დათრგუნული ადამიანი, ხო? აი ეს ყველაფერი, როგორ უნდა შეიქმნა ეს განწყობა? ხო არის საოცრება, რა? კომპანია კარნახობს ეს ყველაფერი როგორ უნდა გააკეთო. ეს არის, მეგობრებო, შემუშავებული სლაიდები ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი მართლობითი საბჭოს წევრისგან, ფრანტიშეკ სოლარისგან არის შემუშავებული და შეგიძლიათ რომ აი ეს ყველამ გამოიყენოთ ნამდვილად. ერთი არის რომ მე ვებინარს ვატარებ და აქედან ლაპარაკობ და ერთხელ მოისმენ და მორჩა და მეორე არის თუ კი ეს მასალა თქვენ გექნება ტელეფონებში და თქვენ ახალ პარტნიორებთან ერთად გაივლით აი ამ საკითხებს. ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ. მე მაქვს ეს, არ ვიცი, არ დამითვლი, ათასობით ჩატარებული აი ესეთი ტრენინგები ჩემს ახალ პარტნიორებთან, ათასობით. და აი ამ მუშაობას, სხვათა შორის ინდივიდუალურ მუშაობას, ძალიან დიდი შედეგი მოაქვს, მეგობრებო, ძალიან დიდი შედეგი მოაქვს. თუ კითხვენ ამას აკეთებთ სისტემატურად. აი აქაც ზუსტად ეს წერია, რომ უნდა იყოთ გახსნილები თქვენ ხალხთან აუცილებლად და ყველასთან უნდა ატარებდეთ აი ამ სამუშაოს. და თუ გინდათ გეგმა ამისი ყოველდღურად რააკეთო ადამიანთან და ზერლეთ და ჰაერზე არ ელაპარაკოთ, ხო? გამოიყენეთ აი ეს დუპლიკაციის გეგმა, რომელიც კომპანია მოგვაწოდა. გამოიყენეთ და ისე ისარგებლეთ. არაფრის მოგონება არ დაგჭირდებათ, არანაირი ველოსიპედის შექმნა არ დაგჭირდებათ. პირდაპირ აიღებ და ნაბიჯ-ნაბიჯ, აი თითო-თითო სლაიდს მე რომ წვლი, თქვენთვის იყოს ეს თითო-თითო საიტი, თითო-თითო დღე. და აი ამ თითო-თითო დღეს ახალ-ახალ ინფორმაციას მისცემ თქვენ ახალ პარტნიორს და ახალ-ახალ თემაზე გადაიყვანთ. თქვენი იმიჯი წაიწევა. თქვენ თვითონაც სწავლობთ ამ დროს, როდესაც სხვას ასწავლით და იმასაც ხომ ასწავლით თქვენ ახალ პარტნიორს. აი, სწორედ სტრატეგია და ტაქტიკაზე ლაპარაკი. როგორ სტრატეგიით და ტაქტიკით გაყვებით თქვენ ამ საქმიანობას, ასეთივე გექნება შედეგი, მეგობრებო. და დღეს ვიდეოგენერაციის პროგრამით იმდენი ადამიანი შეიძლება მოვიდეს, იმდენი ადამიანი, რომ ვერ მოაბავს ახალი პარტნიორი თავს, თუ მათთან რა გააკეთოს. ზოგს აქვს შინაგანი შიში, რომ გაიზარდო ჯგუფი, რა უყვამ ხალხს. აი ესეთი შინაგანი შიშიც აქვს ზოგიერთ ადამიანს. არაფერი არ არის საშიში და სანერვიულო. ჩამოტვირთეთ ეს პროგრამა თქვენს ტელეფონებზე და თვითონ ადამიანთან შეგიძლიათ გაიაროთ ძალიან მშვიდა და წყლარად. პირდაპირ გიწერიათ ყველაფერი. ამ პროგრამაში აი მე სულ ყველა სლაიდი მინდოდა დღეს გამევლო, ყველას დავაჭირე ხელი, რომ თქვენ ყველა სლაიდი ნახოთ, რას გაძლევთ ყოველდღურად აი ეს თქვენ. ხო? და თქვენი ახალი პარტნიორის და თქვენც ერთდროულად სწავლობთ აი ამ სიახლეებს, ყოველდღიურ ნაბიჯებს, რომ დააკეთოთ და ასე შემდეგ. ორგანიზაციის ძლიერება, გაძლიერება, მეგობრებო, არის სიღრმეში.
თუ გინდათ გრძელვადიანი სამსახურები და გრძელვადიანი ურთიერთობები, ეს აუცილებლად უნდა აკეთოთ, მაგრამ თუ ერთჯერადი შემოსავალი გჭირდებათ ხოლმე, რომ ერთჯერადად დაგერიცხოთ 15% იქნება თუ რაც იქნება, ხო, ის იქნება ერთჯერადი. Მაგრამ თუ გინდათ გრძელვადიანი იყოს თქვენი მუშაობა და თქვენი ორგანიზაცია, გრძელვადიანი და ძლიერი, ხო, აი ამ დუპლიკაციის მეთოდით შეგიძლიათ მხოლოდ გააკეთოთ ეს და ჩემი ის იქნება სურვილი და მოწოდებაც, რომ აუცილებლად გამოიყენოთ ეს პროგრამა თქვენ თავზე მუშაობისთვის და თქვენი ახალი პარტნიორის განვითარებისათვის, მეგობრებო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ასე და ამჟამად დღევანდელი ჩვენი ტრენინგი, მე ვფიქრობ, რომ არის პარტნიორებისათვის, რომლებსაც თუნდაც აქედან დავიწყოთ, რომ ჯერ პრეზენტაციას არ ჩაუტარებიათ, მაგრამ მე მერწმუნეთ, დამიჯერეთ, რასაც გეუბნებით. არ გქონდეთ იმის შიში, დაელოდოთ, რომ მე ამას ვისწავლი, განვითარდები და მე გავაკეთებ, ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა ჩვენ კომპანიაში, იმიტომ რომ კომპანიამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ თქვენ ეს კომპლექსი მოგეხსნათ. აბსოლუტურად მოგეხსნებათ ყველაფერი. თავარია მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ თქვენ ამის გაკეთება იცით. გინდათ და შემდეგ უკვე გეცოდინებათ, როგორ გააკეთოთ. მოგეხმარებათ დუპლიკაციაც ყოველდღიურ რეჟიმში რა უნდა აკეთოთ და მოგეხმარებათ ყველა ის სისტემაში, რაც გვაქვს, ყველა ის ღონისძიება, რაც სისტემაში აქვს კომპანიას, ყველა ის მასალა, რაც ჩვენს პლატფორმებზე, ოფიციალურ გვერდებზე არის, მეგობრებო. ასე რომ ასე. დღევანდელი ტრენინგი, მე ვფიქრობ, რომ ამით უნდა ამოვწუროთ. ფაქტიურად ყველა თემას შევეხეთ და თუ კი ვინმეს უნდა დამიკავშირდით, რომ ამ დუპლიკაციის ტრენინგების მასალა მოგაწოდოთ და ჩაიტვირთოთ ეს სლაიდები თქვენ ტელეფონებში და გქონდეთ ეს სლაიდი, დუპლიკაციის სლაიდები და ამის მიხედვით შეგიძლიათ იმუშაოთ თქვენ ახალ პარტნიორებთან. დიდი მადლობა, რომ დღეს შემთხვევით ერთად იყავით, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ პარასკევამდე დაგემშვიდობებით, მეგობრებო. კარგად ბრძანდებოდეთ.